3, 2, 1, let's go, boy! ზიმა მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი უცვლელი წამყვანი ზიკო ვარ და დღეს დავარეაქტებთ მამაფლექსის ალბომს, ბოლო ალბომს, ესე რომ ვთქვათ, რომლის სახელიც არის Sangre por Sangre, Sangre por Sangre. ნეტა რას ნიშნავს? Sangre por sangre. ესპანურად და სისხლის წილ. ხედავ? 11 ტრეკია, ვეცდები რომ დავარეაქტო 5 ტრეკი მაინც და ამ რეაქციას ჰქონდეს ორი ფართი, ეს იქნება ნებისმიერ შემთხვევაში პირველი ფართი და თუ მოგეწონებათ და ითხოვთ აუცილებლად მოგეცებათ. მოტოთი ვარეაქტებდი ხოლმე, მაგრამ ეხა აცივდა და ვერ ვარეაქტებ მოტოთი, იმიტომ რომ არაკომფორტულია, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, თან ცოტა გზებიც ამოვწურე, მე მგონი. ნახე, მოდი ყველაზე მეტი ნახვა, რომლებსაც აქვთ, მაგებს ავირჩევ. Female Rainbow, Gato Bandido, ეს მეორე იყოს. მესამე მოუ მოუ, მეოთხე Wrestler, ლემბი რემიქსი შეიძლება. 1 2 3 4 5 არის კაკრას რა. კაი, ეგ არის ვიდეოს ალაიქებთ აუცილებლად. და არხიც გამოიწერეთ, დიდი თხოვნა იქნება. გავეშვით მამაფლექსის ალბომი სისხლის წილ, უსმენთ ხუთ ტრეკს, თუ გსურთ ამ რეაქციის, ამ ვიდეოს მეორე ნაწილის დადება და კიდე დამატებით ხუთი ტრეკის მოსმენა, დააკომენტარეთ აუცილებლად ის ტრეკები, რომელიც გინდათ რომ ვნახო ამ ალბომიდან და ეხა ვერ ვნახულობ. ვერ რა, არ ვნახულობ. ეგ არის, გავეშვით Female Rainbow. იმედი მაქვს, რომ ძალიან მაღალი დოზით მივიღებ სიგიჟეებს და რაღაცნაირად დარწმუნებულიც კი ვარ ამაში. წავედით. არადრო თან დადგე წინა რიგებში რიტუალ. რიტუალზე შენი ვალია წესრიგი და ამხარო. შენ უკვე საკმარისი გაერთები. ეს ტექსტა ეს ოჯახია. Max Man in the building. დილიდან გავიღვიძე საქმეზე ვფიქრობ ბიჭო. საქმე სულ ჭირდება მეწონა ზურგი ძვიდო. ამ საქმემ შემიპყრო და ფულმა ბოიშვილო ვიყო. კაცი თუ ხარ კიდე ქალი თუ ხარ არის ტირო. ჩემი თესლი ყვითელი გვეგონა ფილიპინო. სამად ბიბი მაქვს პენგა ხალდა კოკაინო. ეშმაკის ქერდლი მაქვს ცხვირზე ვეგონე ალბინო. ჭამე იაღი შენი ძმები ყის ქვეშ გავიფინო. მოდი აქე აქ ეს ეცოდვები ჩავიდინო. როცა კარგი ზურგი გაქვს არ უნდა იტლი კინო. ცხოვრება შენ დედაზე ადრე მოწყნული კინო. შენ ხარ ფეხი და ჩემ ფაქტებზე უნდა ირბინო. ჩემზე დამწერს მოუტყანდები და დედის ტრიკო. სახლში ჩემი ხატია კედელზე ჩემი ტილო. ტრამადოლი დაყლაპე სიმართლე ვაღებინო. მამა ქილბილი გაბანა მოვტყან ტარანტინო. ჩემ მტერს თამაში უყვარდა გავუხსნა კაზინო. მამაზე დაიფიცე დედაზე დაიგინო. როცა ამიდგება თქვენ დედებთან შევირბინო. დავბუქო თბილისში კლუბის გარეთ რო გავყინო. გინდა კაცად დადგე მაშინ ქუჩაში იტკინო. მსოფლიო და მეხიოს როცა კუჩი მაღლირო. ეგეც ბაზრობ. შინაგანად ყლეა მოგვედრდება კაიტანი. ღმერთმა მომცა სული მერე ხედვა მერე ჯანი. შენი ფავორიტი რეპერია ჩემი ფანი. ონლაინში ომობს უნდა ქაუნტერის პლანი. გვინდა ლაპარაკი მაგრამ არ გადმოყვა ძმანი. ვალენტინო და ნეიკედ ვულფი ჩვენი ზმანი. მხოლოდ ხელებს ვიქნევ ფისო არა ვარ ვანდამი. ჩვენ გვაქვს სექსის ხოდი სახლში ჩვენზე ჩამოკარი. ვირთხა კიდევ კაცია და შენა ხარ ქათამი. ჩასაფრებულ ბიჭებზე მიდგება ყველა მტყანი. ბიჭის ტრაკი მშრალი მაშინ წავუსვი ბალზამი. ჩუმად იყო ბიჭი მერე დაწერა ზღაპარი. თავის გოგოს უყვარს უბნელებთან ყლის ვახშამი. გახსოვს შემობედი უბანში ვიყავი ხანი. ორი ძმა რო გაიმედებს მათი დები მტყანი. მათი ვეყო მტყანი სველად მათი ჯიში მტყანი. მოუტყან ბაბუას ჭაღარა გზები სავალი. მალე დრო მაჩუქებ შენ თავს მე ვიყო ახვარი. გინდა დანით გინდა მუჭით ავაწყო ტამტამი. ოჯახი დავურპო მოვხარშო ეს ბნელი შხამი. ჯადო მოხალული მოვტეხო ბავშვის აკვანი. მალე მოვა ბაბა კარზე კაკუნი ზამთარი. დედის მუტელზე შრატები დედებთან სალამი. დედა. უნდა მოგიტყნა სამშობლოსთან მაგ ბალი. ოთხ ფეხზე გავჟიმე წუთი, სოფელი და ჟამი. და მძიმე პრიხოდში ვარ, მჭირდება ნარკანი. ორმაგი გეჯმე ჩემოვტყან ლოგინი გამთმარი. ჩემ ხედვის გამო იჭერენ ხედვა მაგ ნაგანი. გნახებულ კი ხარ და ჩემი პატარა ლაჩარი. დღე-ღამე ტრავმა ლიქები უბანში თავზარი. გაისერნე მარტო მტრის უბანში და იქ ბრძენი ვიბრაცია. მხოლოდ მასით მოძრაობ შენ და დაძაბული ხარ, როცა ქუჩაში მარტო ხარ. შენ არ ხარ სექტა. შენ თუ მარტო სიარულით არ ხარ კომფორტულად, მაშინ შეცვლის დროა შნირო. იმოქმედე შენ მშვენივრად იცი რაც გავს გასაკეთებელი. შენ ხარ ჩვენი იმიტაცია. დილიდან გავიღვიძე საქმეზე ვფიქრობ ბიჭო. საქმეს დაჭირდება მერე წონა ზურგი ვძვიდო. ამ საქმემ შემიპყრო და ფულმა ბოზიშვილი ვიყო. კაცი თუ ხარ კიდე ქალი თუ ხარ არ იტირო. ჩემი სპიდი ყვითელი გვეგონა ფილიპინო. ეს დინო მამა ფლეტო კაკაინო. ეშმაკის ქერთლი მაქვს ცხვირზე ვეგონე ალბინო. ჭამე იაღი გავალ უბანში მე ვიბიბინო. ვიცი იაღი ბიბინებს ცოდვები ჩავიდინო. როცა კარგი ზურგი გყავს არ უნდა იტლი კინო. ცხოვრება შენ დედაზე ადრე მოტყნული კინო. მე პრობლემა ვარ ჩემ გამო ბიჭებთან გარეკინო. შენი ფაქტი თუ არ არის არ უნდა ირბინო. ჩემზე დამწერს მოუტყანდები და დედის ტრიკო. სახლში ჩემი ხატია კედელზე ჩემი ტილო. ტრამადოლი და ვყვაპე სიმართლე ვაღებინო. მამა ქილბილი გაბანა მოვტყან ტარანტინო. ჩემ მტერს თამაში უყვარდა გავუხსნა კაზინო. მამა დაიფიცე და დედაზე დაიგინო. როცა ამიდგება თქვენ დედებთან შევირბინო. დავბუქო თბილისში კლუბის გარეთ რო გავყინო. ბიჭო, ეხა მივხვდი ამ ტრეკს რატო აქვს 93000 ნახვა. ძაღლ. ახ, ჩემი. ვიღაცამ მომწერა იმაზე რომ Instagram-ზე რომ თომას გაფიცებო მაგ ალბომს თუ არ არიაქტებ, კაი, ნუ ნიჩივა არ არიაქტებ, მაგრამ ერთი ტრეკი მოისმინეო პროსტაო რა. შენი აზრი მაინტერესებსო და ეგ იყო Female Rainbow რა. მადლობა ძმაო, ვინც მომწერე. ეგ იყო აი ესე ბიძგი რა, რომ მიდი აბა ნახე და თან ეხა პროსტა ხო არ ვნახავდი, ხო? რეაქტიც ვეჭველ, უნდა გადამეღო. საღო. აუ, წინ რამე რეები მელოდება დარწმუნებული ვარ. წავედით შემდეგ ტრეკზე, რომელიც არის გატო ბანდიდო. Saint გიოსთან ერთად ეგეც. ჩემზე არის სექსი, შენზე დალაგება. ესეთი ფორმულით გველის წარმატება. ჩვენ გველის ბევრი მანი სუფთა გამარჯვება. ჩვენ გველის ბევრი მანი, მანი, გველის ბევრი მანი. აქ ბინძურ ნაშებს კანი მუდამ ეკავება. მათ უჭირთ მარტო პრობლემებზე გამკლავება. ზოგი ყლექალა უბრალოდ ქანდაკება. მათ დავეხმარო ვიცი უნდათ ამაღლება. სამიდელო, სამიდელო, შიგნიდან ლო, გარედან ნოლო. მამა მუდამ სწორია, ჩვენი ხედვა შორი. მოდი ნახე რა ზოლია, ქუჩა ბიჭო ცოლია. არ ვეწევი ბოლია, 300 მილიგრამის პორცია. მშვიდად ვიცი რომია. ჩემ გოგოს რატანი აქვს, ამისთვის მადლობა ღმერთო. თითები დამეწვა, იმიტომ რომ შენში ღამით იქ ცეცხლი ენთო. შენამდე ვერ მოვიდოდი, აქამდე რო სწორი გზები მე მევა. შენ ციცია ვაყვავე უბანი, ფერადი პეპლებით სავსე მდელო. ნიღაბი არ გავრეცხე კაცური, სუნი მაქვს იცი რომ ნიღბიდან მერგო. ვიქნები მწარე და ვიქნები ტკბილი, სულ გიყვარს ეს ჩემი გემო. მებრები ვიქნებით ბაღია, დარგული ბავშვები სავსეა ეზო. ვარჯიშობ ბევრს 80-ის ვიქნები, მინდა რომ სექსები შევძლო. დრაგები, ვარჯიში, კაი ძილი, ადრე ძილი. შენ ვფიქრობ ნეტა რაში ბე მიყვარს როცა ნერვს გიშლი კი თამაშები გაანათე როგორც შუქე ბრილიანტები ელცი დაღლილი ვარ შენ ხარ ჩემი დამტენი რა საჭირო არის კაიფი თან ამდენი არა გოგო შენ არ იცი ჩემი ცოდვები ვიცი ჩემზე ცუდს ფიქრობენ შენი მშობლები არა იმედი მაქვს არასდროს დავშორდებით გონებას გავასვამ თავი კარგად აღიფხა არა ხანდახან მაინც პრაწინი სახით ვარ ინან გაუფორმებელი ბიჭი სახით ვარ რევოლვერი ანუ ვაფშე ნუ მიყვარია მარიგა თუ არ ჩატკნილმა ქუჩის ბრალია ქუჩაში სიცივე ეს ხომ ქუჩის ვალია არ გადახდე თორე შეგერქმევა კალია ბევრი კოკაინი გახაზა და მთვრალია კოკაინი ჩემი ეგოს ანომალია ჩვენ ისე დავიწყებ აგარ დაუვალია დილას და მირეკე ღამე მე არ ცალია რა. რას ამშვიდებს ეს ლამაზი გობისტანია. ცოტა გამირჩევნია ბევრი შარი ანს, ბევრი ერთად არ უმჯიშეთ დამხალია. სუხოძე ვარ ზაფხული თუ ზამთარია, მაგროტეკი ბარდაჩოკში სულ ახალია. ჩემს ოთხილებ რო არ დაგავიწყეს რეზინა, თორე ექიმთან უნდა იარო შეშლემა. ხო არ გაფრთხილე ძალა გირჩევ შეჩემა, მიყვარს ცივი იარაღის ლევა შეძინა. მაგა დავი. აი გოგოს ხმა როგორ მოუხდება ამას? ვიღაცა ესპანურად რო ბაზრობს რა. კი ტენგინტო ტემპერო ტურო ტენტაღე ტურო. მახსოვს ადრე ერთი გოგო მენატრებოდა, სტატისტიკას ბევრი ციფრი ემატებოდა. ეროვნაში სტატისტიკის ნაწილი არის, ახალი მფლობელი, მაგრამ ნახმარი არის. ბევრი გაის შეგნით ახვარი არის, წმინდა რეპერი ნუ ძალიან გავლენიანი. დურო ჩენტაღე დუგნა ბნა ტაე ტენ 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 ტენ. არ ვიცი, ესეთი ტრეკები ალბომებში მოსულა ხოლმე რა. აი ესეთ ხოდზე ვართ და აბა ამასაც მოусმინეთ. მოსულა. ოკეია. Max Payne-თან ერთად მოუ არის შემდეგი ტრეკი 32000 ნახვით. წავედით. მე ვნახე როგორ ადამიანი როგორი გაიყო შუაზე. ხალშავხაბერი არავინ არ არის. ნებისმიერს შეიძლება შევეხოთ. მე არ ვაფასებ ბიჭებს მხოლოდ თუ აქ კაი ტრეკი. ღილაკზე ვარ მე მამა მუდამ როგორც მაკროტეკი. და 13 ბიბის ტომი ციფსისხლიანი აცტეკი. გაბანა სეტი დედებს შვილებს ვპარავ როგორც ლეკი. დედას ვერ მოუვლი შენ ოჯახში არ შეგაქვს ჩეკი. შენ მაგრა რეპავ მაგრამ დედიკო დარჩება გლეხი. შენ მშობლებს მიხედე თუ დაგჭირდება. ვახ ბიჭო. ვახ ჩეკი. შენ მაგრა რეპავ მაგრამ დედიკო დარჩება გლეხი. შენ მშობლებს მიხედე თუ დაგჭირდება იყავ ფეხი. მხოლოდ მაშინ გაგამართლებ სხვანაირი წნეხი. სომხურთან ნახე შვილი მივე რეალობის ჩეკი. 120 ცხვირი მაქვს მე ცხვირს მოყვება სველი კეხი. მე ძალით გავიბზარე გული კაცო ხდება ტეხი. და მე ვარ ტროლი გამოქვაბულიდან მამა შრეკი. ამდენი სიცრუე თქვენ მოგიხთება თავზე კეპი. ამდენი სიცრუე თქვენ მოგიხთება თავზე კეპი. რა გეწვით ბიჭო მომიყევით ერთი რატო ყევთ? გაბედი მინდორში და ყვავილ ბიჭებს ტკბილად ყვრებ. ცხოველი გაიჟლიტა მართლა გამოყლებდა ტყე. უბანში მოვიდა რეცეპტი იყო კაი დღე. ჩვენ ყველა ზღიპები გვაქვს მაზღარია ჩემი წრე. მაპატიე ხშირად ცუდი გზები მინდა დე. მე დავწერ ლოცვას არასდროს მე არ დავწერ აქ ლექს. ინვესტორი მამა მოვალ შევიძე თქვენ ველს. დედა აქ და მერე გამომწოვა მამის რძე. გოგო მყავს მალე მეყოლება ბნელი ძე. გაიზრდება მგელი არასდროს არ ისვრის ქვეშ. მახსოვს საიდან მოვდივარ ადრე მეც რო ზარა. არიფი მელეხი ვარ აპეროლი ხიზილალა. გოგო მყავს მოვლილი ხალხი ეძახის თავის ქალა. მტრებს ცოტა დავასვენებ მათი დედა დამეღალა. მა ლეიტენანტი გენერალი მამა ნაძირალა. რომ მოკვდები მათ უნდა შეისწავლონ ჩემი ქალა. მუჭიც არ მოვიქნი ეს შევხედე ის დაიბლარა. მხრებზე წითელი წრე აქ და მამობა დაიბრალა. მენეჯერი მაკონტროლებს ღამით მიღრიალა. მე მახსოვს როცა არ მქონდა და თფილად მომიარა. მე მუდამ დავუჯერებ ჩემებს ვინც მე მაღიარა. მე მართლა მიყვარს ნიღაბი სახეზე განდაგანა. ერთი კვირა შესვენება ლირი მაგრიალა. ამინდი შეიცვლება მოვა მამა ქარიშხალა. აუ ქარიშხალა, მამა ქარიშხალა მოვა. მამა ქარიშხალა მოვა. რა სიზამრო მამა ქარიშხალა, შენთან მოვიდე ეს ქარიშხალა. ქარიშხალა. Female Rambo-ს მერე ალბათ ყველაზე კაი ტრეკია, რაც ვნახე ამ ალბომში. ან სამი ტრეკი ვნახე სულ მალე. არა. ბიჭო, რაღაც თავისებური ალბომია. ნეტა ყლეობას ხო არ ვაკეთებ, რომ თანმიმდევრობით არ ვნახულობ. დიდი ანუ ალბომის სპეციფიკა ეგაა, რომ თანმიმდევრობით უნდა ნახო ყველა ვარიანტში, მაგრამ Female Rambo ისე ქვემოთ იყო, რომ რაღაცნაირად ვერ ვახერხებდი ალბათ რა ვერ ვახერხებდი დარეაქტებას პირველ იმაზე რა. ფართში. ხო და იმედია ყლეობას არ ვაკეთებ და რაღაცა თანმიმდევრობა არაა დაცული აქ. წავედით შემდეგი ტრეკი. Wrestler. ესეც Max Payne-თან ერთად. Max Payne watch me kill this. ო რა კაი პროდიუსერია ეს Max Payne. ბიჭო ნუ წუწუნებ გარეთ გადინახე ფული. ჩვენ ჩვენი ფორმულა გვაქვს სქემა ჩვენზე მორგებული. მე მიწის ქვეშ ვარ მოდის მანი არ ვარ გაყიდული. ღმერთის შვილის ხორცი ღვინით არის ძველი პური. შრალი მორფი მცენარე ვარ ვზივარ გაყინული. წრეზე მთები დილიდანვე ჩიკჩიკებს ბულბული. არავინ არ დაარტყა ბიჭი მაინც წექცეული. შენ ეხლა თას რა გივსებენ ადრე მაგ დალეული. ყველა ცელულიტი მე თუ არ აქვს ზარეული. ცხოვრებაში ბევრჯერ მქონდა კერძი უგემური. ღმერთს მადლობა ეს სიტყვები მუდამ ჩახვეული. გოგოს მუდამ გრიპი და მაგ ყინულივით გული. გარეთ ხოძე ბიჭი შიგ ოჯახში არეული. ცოტა მეჩქარება სახლში შვილებს აყვედური. იცის პატიება ანუ ბიჭი გაბედული. ჩემ მუშტებს სახელი შევარქვი მამას თული თული. არა უშავს კაიფში თუ ხარ შენ უხერხული. ნორმაზე მეტი უნდოდა დარჩა ჩაქიმული. რაცხაც ბახა ბუხობს ტრაქში არა აქ ბაიბური. შვილებს ვანებ ივრებ თოჯინები ფაიფური. შიგნიდან ბევრი ლოუ, გარედან no low. ბიჭებ ჩემთან უნდა სწორი გზები გევლო. არავის ცივა იცის ჩემში ცეცხლი ენდო. ქუჩის პერფუმი მაქვს ჩემ უბნიდან მერგო. უბანში პრინცი ვარ და ეს ოჯახი მენდო. ოჯახში ნოლი ზღვის ქუჩაზე 100 ეგო. მე ბნელი ტუნელი ვარ და მაქვს ჩემი ექო. ლირიკა მშრალი მორფი მუდამ ჩემი სფერო. მამას სახლის ფისო ნიღბით ღამე ხულიგან. ცხოვრება მარტივი გვერდით რო ყავს ბად გიალ. მამა უდაბნოში ჯინი, მამა შაიტან. დედა მოვუტყანი მუდამ ჩემი ტაქტიკალ. როგორ მინდა ზოგჯერ დილიდანვე მილიგრამ. ჟილე კლერი მშრალი მორფი მამა კრიმინალ. მშიერზე უკეთ გახსნის ხოდი მაგ კრიტიკალ. მხოლოდ უბნისგან მისაღებია კრიტიკა. უბანი მოწყენილი დღეს არ მქონდა ლირიკა. მე გამახსენდა დილა დილიდანვე ილეგალ. სიფხიზლე კაიფი მიხდება ეს სტილისტიკა. ნიღაბში გეგმები მაგ არ შენ ჩემი მიმიკა. რიტუალზე სიმბოლურად სულ 13 კა. 13 კა, 10 კა, 8 კა, ყველა კა. მე მუდამ კარგი კა, არასდროს არ მაქვს ცუდი კა. ცხვირზე თეთრი კა, ჯიბეში მუდამ ქერტლი კა. მილიგრამა, მამა, მამა, სულ ჟილე კლერი. და მახსოვს վել ღარიბი კა. მილიგრამა, მამა, მამა, სულ ჟილე კლერი კა. სულ ჟილე კლერი კა. ესეც რა ძერსკი ტრეკია. ესეც მივალა იქე უეჭველი. აუ, კაროჩე ამ ტრეკს გააჩნდა ალბათ ყველაზე არა Female Rainbow-საც ძალიან მელოდიურობა აქვს. საერთო ჯამში კაი ალბომია. აი მეორე ტრეკის მე მუღამი დავამუღამე რაც იყო რეალურად რა. მაგრამ აი ფანჩებს რო ისვრის და იმენა აი აქ ამ კეფაში რო ტეხავს ვიღაცეებს. კაროჩე რა, სიძლიერეა ისეთი, მეტი რო არ შეიძლება. კაი, გადავიდეთ ამ ეპიზოდის დღესდღეობით ბოლო ტრეკზე. Plan B, Plan B Remix. არა? აუ, კომენტარები რატო არ არის აქ? Plan B Remix თქვენც, ანუ თქვენ რო ჩაწერთ იმაზე YouTube-ზე Plan B Remix, თქვენთანაც ესე ჩანს ეხლა და ეს ის არის რაც მე მგონია, მოდი ჩავრთოთ რა გეხვეწება. Plan B, ეხლა ვიცით რომ კირამეს ტრეკია. Plan B Remix, არ ვიცი. ირონიან არები რა რამე ხო არ არის, რამასთან ხო არ გვაქვს საქმე. მარტო ხარ გარეთ და გარშემო ბნელა. დიდხანს იწვიმა და ძალიან სველა. ყოველთვის ჩქარა არ მოძრაობ ნელა. ხოცია მთაწმინდა, ხოცია ვერა. გოგო შენ ჩემთვის უნდა დაგეჭერა. შენ გამო ავჩეხე, გავჩეხე ყველა. ეხლა რა დაგვრჩა, არაფერი. შენ დარჩი მარტო, მე კი ბებერი. კამანდა ნატრო, ჩვენაირ კაიფს. ვიცი ვერ ვიპოვი შენაირ კაიფს. მე გაჩუქე შანელის კაბები, ჩანთები სახლში რომ მივედი, შევჭამეთ რანუმე. შევცვალე ამინდი, ფეხებში ესროლე ბიჭო ჩემი რა მიდის. წესიერი კაცი თავის მემს არ გაყიდის. გავამარტო და ბნელ გზას გაივლის. ამ ბნელ გზას სულ მოყვება ბნელი ფიქრები. ამ ბნელ გზას ვერ გაუძლებს სუსტი ბიჭები. უკვე გვიანი დარჩა ბიჭო სანამ მიხვდები. გზის ბოლოს არის შუქი შვილო ამას გვპირდები. შენშია იმალება ეს ღვთიური სქივები. ვერ დაგიპოვს ვერავინ და ვერ გატკენს ტყვიები. ბიჭებს გზაზე ვაყენებ, უბანში მაქვს რიგები. მე ანგელოზი ვარ და ვდროპავ როცა გჭირდები. და ნორმალურია კაიფში გქონდეს შიშები. თამაშის მუღამია და ამარცხო ჩიხები. მეზარება მეწერა ჩემ დინებას მივყვები. მე მახსოვს ის დღე როცა ყველაზე ცვანი ღვები. ჩვენ ყველა დავასველე, ჩვენ ვარ ციდან წვიმები. მე მამა ფლეტო ოჯახისთვის მე ვარ იმედი. მხრებზე მე დამაქვს ცოდვა, წრეები მაქვს წითელი. გზას გამინათებს ცეცხლში შემოსილი ხიდები. გოგო შენ გამოგრძელს გავლე. ჩვენი სექსი არის დღეს ასწაული. ბურთი გავაგორე თითქოს ვიყო რაული. ძელს მოხდა შენი დედა მოტყანკრაული. მე ვარ ზომბი მიყვარს კოდეინ. MDMA გავრიე ჩემს კოქტეილს. NBA-ს იგროკი ციფრებს ვტნავ. უბანს არასდროს ვღალატობ მე ვარ ჩესნად. ჩვენს ძმებს თავისუფლება ვეჩნდათ. მეორეჯერ მივედი პირველზე გამიქცა. გული გამიტეხე სხვა ჭიქა წამიქცა. წმინდანი დავარ და დამუხლებზე დაეცა. ერთი არის ერთი გაგჯეროთ ისმის. მარტო დარჩავი გონდეს იმედის მის. უფ. ჯერ რა კაი ტრეკია, რაღაცნაირი ტრეკია, საყვარლობა ტრეკი რო არის. კაი, ნაყოფიერი რეაქტი გამოდგა, ჩემი აზრით. კაი, სხვები მოდი იყოს part ორში. თუ მოგეწონათ ეს რეაქტი, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში ამ ალბომიდან რომელ ტრეკს მოусმინო კიდე, რომელ ტრეკებს და აუცილებლად გადავიღებ part ორს. ამ ეტაპზე დღეისთვის სულ ეს იყო. არ გათიშოთ, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ამ ვიდეოს მერე ძირითადად საუბარი მექნება ამ ვიდეოს დადების შემდეგ ვიდეო დაიდება, სადაც საუბარი მექნება ბიტმეიქერების ბეთლზე. და მინდა იცოდეთ, რომ საპილოტე ვერსიას პირველ ეპიზოდს ვიღებ და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ვისაც არ გაქვთ გააქტიურებული ზარის ხილაკი ჩემს არხზე, გაააქტიურეთ, იმიტომ რომ მინდა რომ თქვენ ნახოთ ერთ-ერთმა პირველებმა აუცილებლად და თქვენ გააკეთოთ სწორი შეფასება ეგ პროექტი, როგორი პროექტი გგონიათ. მგონია რომ ძალიან კაი გამოვა და მინდა რომ ძალიან კაი გამოვიდეს. ეგ არის, თქვენ უყურებდით Joyner Lucas-ის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, უსმენდით მამაფლექსის ალბომიდან 5 ტრეკს, ალბომის სახელია სისხლის წილ. მე კიდე Joyner Lucas-ის საავტორო გადაცემის უცვლელი წამყვანი ზიკო გახლავართ და მომავალ შეხვედრამდე. მიყვარხართ ძალიან.